გამარჯობა, მე ვარ ეკა, აქსელერას მეხუთე ნაკადის მონაწილე. 15 წლის ასაკში მივხვდი, რომ მინდოდა IT-ში განვითარება და დავიწყე შესაძლებლობების აქტიურად მოძიება. აქსელერა ავირჩიე, რადგან მსურდა IT კარიერის დასტარტვა, თუმცა არ ვიცოდი, როგორ განვითარებულიყავი სწორი მიმართულებით. ვიცოდი, რომ მხოლოდ თეორია არ იყო საკმარისი, აქსელერას კონცეფცია კი ზუსტად ემთხვეოდა ჩემს მიზნებს. სტარტის პროგრამას აქვს სწავლების განსხვავებული და ინოვაციური მიდგომა. თეორიულ ცოდნასთან ერთად მუდმივად ვასრულებთ პრაქტიკულ სამუშაოებს და რაც მთავარია, რეალურ სამუშაო გარემოში აქსელერას პარტნიორი კომპანიის Sky-High-ს ბაზაზე. პირველი არის პროფესიონალი გუნდი, რომელიც გვეხმარება სიღრმისეული ცოდნისა და პრაქტიკული გამოცდილების მიღებაში. მეორე, შესაბამისად აღჭურვილი სასწავლო გარემო, რადგან საშუალება გვაქვს თეორიაში ნასწავლი თვითონვე გამოვცადოთ. ხოლო მესამე არის რეალური სამუშაო გამოცდილების მიღება, რასაც ჩემი აზრით IT სფეროში გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. მჯერა, რომ ამ შანსის გამოყენებით შესაძლებლობა მაქვს ყველაფერი რეალობად ვაქციო დროის მცირე მონაკვეთში.